ერთი დიდი მადლობა, ერთი დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისათვის ამ შუაღამისას და მე უსურებ უკრაინელ ხალხს მშვიდობას, უკრაინელ ხალხთან ერთად საქართველოს უსურებ მშვიდობას, რადგანაც საქართველოც დიდი საფრთხის ქვეშ არის, რომ აქაც შეიძლება გამარჯვებას არასოდეს ვინოს. ვისო? გამარჯვებას დავასრულებთ უკრაინას. პირველ რიგში უსურებ მშვიდობას. შე, აი გამარჯვებას დავასრულებთ. Da raşe kitxoa es ari es ari şeuratsqopeli Ukrayna şirdeba mşvidoba es ari şeuratsqopeli şekitxoa ara namdula darma kamotsana tkveni şeuratsqopeli kho da aba ratom gamarjobas tosuru jerar şemosul var da gamarjoba ar mitkvas im kinosi ar iqos bashiachukshi jer salami ar mitkvaso da uke metsi da tsamakcieo jer sitqo ar mitkvas jer sitqo ar mitkvas da namduli natsionalivit iktsevit ekhla meubnebit ro gamarjobas usurebt ukra შვიდობას უსურებ უკრაინასო და გამარჯვებას უსურებ ხო შეგეკითხეთ ეხლა ომია და გამარჯვებას ჭირდება უკრაინას. რატო კითხეთ? რაიმე გაქვს ცნობა რომ ბატონს არ უნდა უკრაინის გამარჯვება? არა, როგორც წესი, საკვირველი შეკითხვა არის. არა, საკვირველი შეკითხვა არის. ერთი ქვეყანა არის შეჭრილი მეორე ქვეყანა, მეორე ქვეყანაში და მიმდინარეობს დაუნდობელი ბრძოლა და შეიძლება ეხლა იმ შეჭრილ ქვეყანას რომელიც ანგრევს და ანადგურებს უკრაინას თავის მოძმე ხალხს ანადგურებს. სხვათა შორის რუსი და უკრაინელი რამ გაყო მე არ ვიცი. საერთოდ რუსეთის ისტორია იწყება კიევიდან. კიევის რუსეთიდან და დიდმა მთავარმა ვლადიმირმა სწორედ დნეპრში მონათლა რუსი ხალხი ქრისტიანულად და ეხლა თქვენ ისეთ კითხვას მაძლევთ. არა, მე სხვათა შორის ბატონო. აბა რა ვთქვა ეხლა რომ პუტინს უსურებ გამარჯვებას. არა, რას ელოდებოდით ჩემგან? ნახეთ, ნახეთ. მე სხვათა შორის ეს შეურაცხყოფის გამო კი არ მითქოს ან იმის გამო რომ თქვენ მე ვიგრძანი თავი შეურაცხყოფილად. ხო და თუ თქვენდაცულო თუ უსურებთ გამარჯვებას გვითხარით და ამოიწურებ ამით ყოლებთ. და იქნებ არ დამამთავრებინეთ და იქნებ ხლა დამამთავრებ. იქნებ ვამბობდი არა მაგას. ბოდიში თუ ასე. ხო. კარგით, შემაწყვეტინა და თითქმის ჩემი აზრი ვთქვი კიდევაც ამ მომთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა პირველ რიგში ვისურვებ მშვიდობას, სანამ გამარჯვება დადგებოდეს, მანამ მინდა რომ მშვიდობა დამყარდეს და გამარჯვება მოპოვებული იქნას არა კიდე უფრო დიდი მსხვერპლის და კიდე უფრო დიდი ნგრევის ხარჯზე, არამედ სამუდამოდ შე